ერთი ციკლი გეოგრაფიის შემდეგ სერიაში სრულიად განსხვავებულ სამყაროში გამოგზაურებთ. Ამ სახელმწიფოს არსებობის შესახებ ჩვენში უმეტესობამ არ იცის. აღმოსავლეთ ტიმორმა დამოუკიდებლობა 2002 წელს ინდონეზიისგან მოიპოვა. Სახელწოდება ტიმორი მალაიური ენიდან მომდინარეობს. Timur, malaiurat, აღმოსავლეთ ნიშნავს. აღმოსავლეთ ტიმორის აღმოსავლეთით ჯერი მილაის მღვიმეში აღმოჩენილი კულტურული ნაშთები ადასტურებს, რომ ამ კუნძულზე თევზაობის საკმაოდ დახვეწილი ტექნიკა ჯერ კიდევ 42000 წლის წინ ჰქონდათ. აღმოსავლეთ ტიმორელები დღეისათვის თავისი ყვინთვით თევზაობით არიან გამორჩეული. ისინი ღრმად წყლებში ყვინთავენ და იქ თევზს ჰარპუნით იჭერენ. Პირველი ევროპელები, ვინც კუნძულ ტიმორამდე მიაღწიეს, პორტუგალიელები იყვნენ 17 საუკუნის პირველ ნახევარში. მოგვიანებით ინდონეზიაში პორტუგალიელები ჰოლანდიელებმა ჩაანაცვლეს, თუმცა აღმოსავლეთ ტიმორი კვლავ პორტუგალიურ ანკლავად დარჩა. აღმოსავლეთ ტიმორი პორტუგალიის მფლობელობაში 1975 წლის 28 ნოემბრამდე იყო, როდესაც მათ დამოუკიდებლობა გამოაცხადეს. Თუმცა ეს დამოუკიდებლობა მხოლოდ 9 დღის განმავლობაში გაგრძელდა. Შემდეგ ამ ქვეყანაში ინდონეზიის არმია შეიჭრა და ის ინდონეზიის 27 პროვინციად გამოცხადდა. ინდონეზიის შემადგენლობაში აღმოსავლეთ ტიმორი 1999 წლამდე იყო, როდესაც ინდონეზია მის ოკუპაციაზე უარი თქვა და გაერო აქ დროებითი მართლობა დაამყარა. 2002 წელს კი აღმოსავლეთ ტიმორი ამ საუკუნეში პირველი სახელმწიფო გახდა დედამიწაზე, რომელმაც დამოუკიდებლობა მოიპოვა. ქვეყანაში 1,350,000 ადამიანი ცხოვრობს. დედაქალაქის სახელწოდებაა დილი. დილის მოსახლეობა 277,000 ადამიანია. ერთ-ერთი ადგილობრივი ტომის ბუნაკის ენაზე დილი კლდეს ნიშნავს. ამ მხრივ ის ჩვენი ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელი კლდის სეხნიაა. აღმოსავლეთ ტიმორი მსოფლიოს ამ ნაწილში გამორჩეული ქვეყანაა, რადგან მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა, დაახლოებით 99% ქრისტიანია. ქვეყანაში 16 განსხვავებული აბორიგენული ენაა. კონსტიტუციით სახელმწიფო ენის სტატუსი აქვს ადგილობრივ ენას სახელად ტეტუმი და პორტუგალიურს. ინდონეზიურსა და ინგლისურ ენებს სამუშაო ენის სტატუსი აქვთ მინიჭებული. აღმოსავლეთ ტიმორის სახელმწიფო მართველობა პორტუგალიის მსგავსად ნახევრად საპრეზიდენტოა. ძალაუფლება თანაბრადაა პრემიერ-მინისტრსა და პრეზიდენტს შორის გადანაწილებული, რომელსაც არჩევნების გზით 5 წლის ვადით ირჩევენ. აღმოსავლეთ ტიმორის ფართობი 14,874 კვადრატული კილომეტრია. ამ ფართობით ის დაახლოებით ჩვენი აფხაზეთისა და იმერეთის ფართობის ყველა ტერიტორიაა ერთად აღებული. აღმოსავლეთ ტიმორის დროშა კაშკაშა წითელ ფერზე დატანილი ორი სამკუთხედია, რომლებიც შავი და ყვითელი ფერისაა. დროშაზე ასევე დატანილია ხუთქიმიანი თეთრი ვარსკვლავი. რადგან სიტყვა გამიგრძელდა, ერთი აღმოსავლეთ ტიმორული ანდაზა უპრიანი იქნებოდა. აღმოსავლეთ ტიმორელები ამბობენ, ცარიელი დოლი უფრო ხმამაღლა უკრავსო. სწორედ ამიტომ ალბათ უპრიანია. აქ შევწყვიტო ჩემი ვიდეო და მოგიწოდოთ გამოიწეროთ ჩვენი გვერდი, გამოკრევით მსოფლიოს აღმოსაჩენად, აქ დაგავიწყდეთ ერთი ციკლი გეოგრაფიის ვიდეოების გაზიარება. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.